მე რობოტი ვარ დამონტაჟებული, ძალიან საყვარელი და ხანდადლიც. მე ვარ ძალიან საყვარელი თევზი და წყალში ვცხოვრობ. მე ვარ კატა, მე ვარ შინაური ცხოველი და ძალიან საყვარელი ვარ, თეთრი ფერის ვარ. ძალიან მომწონს ჩემი თავი და მე მიყვარს რძე. ძალიან მე ვარ ლომი, ცხოველთა მეფე და ძალიან საშიში ვარ. ვინც გადამეღობებით, მე დაგიჭერთ ყველას და განახებთ ზეის. გაიგეთ? ყველა დაგერხევათ ძალიან, ძალიან და ძალიან. მე ვარ მზე, კაშკაშა, ყველაფერს ვანათებ. სათვალეც კაშკაშა მაქვს და ძალიან აყაშებ და ვათბობ ჩემს ადამიანებს და მთელ სამყაროს ვათბობ. მე ვარ ძაღლი. მე მიყვარს ძვალი და მე ვარ შინაური ცხოველი. ძალიან მიყვარს ჩემი თავი და ძალიან მაგარი ვარ. ნახეთ თავს როგორ წელთასაცილოა და სახალისო. მე ვარ პინგვინი, ვცხოვრობ ყინულში, ჩრდილოეთში და იქ დედამამაც მყავს. და ძალიან ისე დავდივარ. არა ადამიანურად, ანუ ადამიანი ეგრე არ დადის. მე ვარ ნაგეცი. მე ვცხოვრობ უდაბნოში და ბევრი ფული მაქვს. ეს ქუც ხედავთ? ბარში მოვიპარე. მე ყველაფერს ვიპარავ. ძალიან. მე ვარ ბაყაყი და წყალში მიყვარს ყოფნა. ძალიან მაგარია წყალში ყოფნა. იქ ხვდები ხოლმე მე ვარ და ყველა ადამიანს კვბენ. აი ნახეთ რა მაგარ ცეკვავ მე ძალიან საყვარელი კოღო ვარ. ძალიან. მე ვარ ზაზუნა და ძალიან ბევრჯერ ყოფილ ვარ სხვის სახლში და მინახავს მათი რაღაცეები. ნახეთ როგორ ვატრიალებ, ძალიან სახალისო.